20 წლიდან მუშაობ სხვადასხვა კომპანიაში, სხვადასხვა პოზიციაზე. ნუ თემატიკა დაახლოებით ხო მიხვდით რაც არის და ერთხელაც 2020 წელს ყველას მოგეხსენებათ პანდემია იყო და გავხდი უკვე 5 წელია, რაც გავხდი ფრილანსერი. ამ დროის განმავლობაში საკმაოდ, როგორც მიხვდებით, საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიკროვდა და ერთხელაც მივხვდი, ახლა ამ დღეებში მივხვდი, რომ მინდა ეს ფრილანსერობის გამოცდილება გაგიზიაროთ მათ, ვინც ან იწყებთ ახლა ამ პროცესს, ვინც ფიქრობთ ღირს თუ არა ფრილანსერობა და საერთოდ რა არის ფრილანსერი, ვინც უკვე ხართ ფრილანსერი, ვისაც გაქვთ უკვე რაღაცა გამოცდილება, მოკლედ იმ ადამიანებს, ვისაც ეს თემა გაინტერესებთ, ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან შემეცნებითი თქვენთვის, იმიტომ რომ ბევრი რამე გამოვიარე, ბევრი რამე ვისწავლე და გაგიზიარებთ ამ ცოდნას. თქვენც თქვენებურად მერე შეგიძლიათ უკვე გაანალიზოთ, შეხედოთ რა მოგეწონებათ და ყველაზე მთავარი რომ სხვის შეცდომებზე შეგიძლიათ ისწავლოთ, თუ რა თქმა უნდა ჩათვლით რომ რაღაცაში გავაკეთე შეცდომით და თქვენ ამას გააკეთებდით უკეთესად. გავაკეთე ამისთვის სპეციალური არხი და მათთვის, ვისთვისაც ეს ყველაფერი საინტერესო არის, თხოვნა მექნება თქვენთან, რომ მაჩვენოთ თქვენი ინტერესი, გამოიწეროთ არხი, მომიწონოთ ვიდეო, დამიწეროთ კომენტარი და მოკლედ მივყვეთ, ვიმუშაოთ, ესე ვთქვათ, გავუზიაროთ ერთმანეთს აზრები და პრინციპში კიდევ მინდა რომ არა მარტო იმ წარსულზე და რაღაცა შეცდომებზე თუ რაღაცაზე, არამედ აი ყოველდღიურობაც, ხო, აი დღესაც ფრილანსერი ვარ, დღესაც შეკვეთები მაქვს, დღესაც ურთიერთობა მაქვს პარტნიორებთან, კომპანიებთან და აი ეს ჩემი ყოველდღიურობაც რაღაცა ვლოგივით, ესე ვთქვათ, გაგიზიაროთ, გაჩვენოთ, ვიმსჯელოთ, შევაფასოთ და ნუ რაღაცა, რა ვიცი, ვიმეგობროთ. მადლობა.